გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. 25 წელი საქართველოში რქოვანის გადანერგვის ოპერაციების დაწყებიდან, კერატოკონუსის ქირურგიული მკურნალობის ყველა ეტაპი, კროსლინკინგი, რკალების იმპლანტაცია, რქოვანის გამჭოლი და შრეობრივი გადანერგვა. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. გადაცემის სპონსორია ქირურგის ეროვნული ცენტრის ბირთვული მედიცინის დეპარტამენტი, ციფრული პეტკატე, რომლის დახმარებით უმცირესი ზომის სიმსივნის აღმოჩენა შესაძლებელია. დიღომი, ჩაჩავას 7, 577, 119, 119. დავრუნდით პირდაპირ ეთერში. მოუსვენარი ფეხების სინდრომი. ხო, ვთქვათ, რომ ანგიოლოგიის დასაწყისში ქირურგის აკადემიური კლინიკის ხელმძღვანელი, მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი იგორ მიქაძეა ჩვენი სტუმარი და ხო, დავიწყოთ მოუსვენარი ფეხებით. მოუსვენარი ფეხების სინდრომი. საინტერესოა ძალიან. რა არის? მოწოდხმა ეს ტერმინი პაციენტს რეობნებს. თქვენ გაქვთ მოუსვენარი ფეხების სინდრომი. სხვათაშორის ეს არის ერთ-ერთი ის სპეციფიური სინდრომი, რომელიც ახასიათებს ვენურ უკმარისობას. ეს როდესაც მოდის პაციენტი შენთან და გეუბნება რომ მთელი ღამე მე არ ვიცი ჩვენი ფეხების საწავიღო და სადავდო ეძებს უფრო გრილ ადგილს კედელს ხო კედელს ან სადღაც ხო რაღაც ისეთ გრილ ადგილს რომ დაიძინოს და დაისვენოს ხო ეს ერთ-ერთი წამყვანი სინდრომი ამისი ახსნა იცით არის ერთ-ერთი დისკომფორტთან დაკავშირებული მომენტია ესე იგი პაციენტი განიცდის დისკომფორტს იმიტომ რომ რაღაცა აწუხებს და არ იცის რა არის ეს და ამიტომაც სახელი აქვს ამას ესეთი მოუსვენარი ფეხების სინდრომი, იმიტომ რომ კონკრეტულად რო თქვა და ძირითადად რომელი სიმპტომია და რა აწუხებს ამის თქვა ცოტა ძნელია. ფეხი ხურს ამ დროს, ადგილს ვერ პოულობს პაციენტი და ასე შემდეგ. სხვათაშორის ერთ-ერთი ყველაზე კარგი საშუალება არის იმისი რომ თქვა ეს აღარ კონდეს პაციენტს, ეს არის ვენოტონიკები. კერძოდ турбо микрон джиано диспире диосмин диспиридинис ანუ ხსნის ამ დისკომფორტს კი ანუ ესე მოსვენარი ფეხების სინდრომი რომ სისხლძარღვის კედლის წვა აქვს და ეს სიგრილესი არონა გემოდინამიკა ირღვევა მაგ დროს გემოდინამიკა ირღვევა ფეხი ხურს სადაც გემოდინამიკურად სისხლი გროვდება ვენური სისხლი გუბდება უფრო მეტად ვიდრე ვთქვათ უნდა დაგროვდეს, ამიტომ ფეხი იმ ადგილას განიცდის უფრო სიმხურვალეს ვიდრე ჩვეულებრივ, ამიტომ ეძებს უფრო გრილ ამ ადგილს თქვათ ფეხით პაციენტი რომ გაიგრილოს ის ადგილი და როდესაც ღებულობთ ვენოტონიკს, სისხლის მიმოქცევა ძლიერდება, უკეთესი ხდება ვენოტონური საშუალებებიც მაგდება და სისხლი არ გუბდება უკვე ვენური სისხლი და აი ამ მომენტს ვკარგავთ. და ამიტომ ეს სიმპტომიც ასე თუ ისე ნელ-ნელა მიდის. ანუ ერთ-ერთი კლინიკური ჩივილი მაშინაც კი როდესაც არ არის ფეხებზე გამოხატული სისხლძარღვანი ქსელი თუ არის ეს მოუსვენარი ფეხების სინდრომი გემოდინამიკის დარღვევა ერთ-ერთი მიზეზი სერიოზული მიზეზი ამის და რომ მოხდეს პაციენტის სპეციალისტთან აი შენ ქონდა კითხვა ტურბონ მიკრო ჯისა და ტურბონ გელს ტურბო გელს შორის რა განსხვავებაა და რატომ რა დროს რომელი ან ერთად რა დროს იმუშავება განსხვავება არის საერთოდ ფორმულაში. დიახ. ტურბო მიკრონჯი გულისხმობს მიკრონიზირებულ ფლავონოიდებს, რომელიც მე გითხარით უკვე თქვია, ეს არის დიოსმინი და გისპირიდინი და ტურბოგელი უბრალოდ ტურბო გადმოვიდა ტურბო მიკრონჯიდან ტურბოგელში, იმიტომ რომ მოქმედება აქვს უფრო ძლიერი ვიდრე სხვა თქვა გელებთან შედარებით ალბათ და შეიცავს ძირითადად მცენარეების შემადგენლებს, ეს არის არნიკა მონტანა, ეს არის გვირილას გავს ესეთი ყვავილია, არის ცხენის საბლა, რომელიც ერთ-ერთი წამყვანია მაგაში, ცხენის საბლის ნამყენი შეიცავს ესკულინს, ეს არის გლიკოზიდი ძლიერი და ესინს, ესინი ეს არის საპონინები, ეს არის ის პრეპარატები, რომელიც შეიწოვება კანით და შეიძლება უფრო ახლოს თქვათ მდებარე სისხლძარღვის კედელში შეიწოვოს ადვილად. ამავდროულად აქვს ანთების საწინააღმდეგო ეფექტი და ტკივილგამაყუჩებელი და გამაგრილებელი ეფექტი. და ტურბომიკრონჯი, რასაც შეიცავს ფლავონოიდებს, ფლავონოიდები მე დასაწყისში ვთქვი, რომ კუჭნაწლავიდან იწოვებიან ძალიან ცუდად, ხო, იმისთვის მიკროინიზაცია ჭირდება და კანიდან საერთოდ არ იწოვება, ამიტომ ეს სხვა ფორმულა უბრალოდ
Radgan es hnis, ai am simptomatica, zusta, tu ai tot ausuit, tu ai test turbogeli, nu și ai zlebo, vii picrotrom, mi-i cacao, scarcoli, mă credeba, ai am capile ruxes. Bine ai da nesa cartelul, da ce animo sa hleu, bista, udides nacos, alian, mă tot fit nebura ta nici nu-l Zusta, mai interesant, tu știi treaba, rău auxnat, ră categorii pacienți, ma arunda mi-țin gânsa cu trebuit, tău vii tău supleva, agniștuli medicamente, bici tu ești burat cam o câine bici. Nu, îți trăi, met dăsăt spici, gădat semis dăsăt spici, tu cu ce nro, cu ce neba, ai am diosminge spiridinis, zălian sota, zălian ișuiata tău, tis pepsiuri moule nebi. Ძალიან იშვიათად აქვთ თავის ტკივილები. დისპეფსიურ ჩვილებში რა იგულისხმება, მინდა რომ გულისხმება ტკივილი და გულისხმების შეგრძნება, ხო? აი ეს მომენტები. ეგ არის ძალიან იშვიათი მოვლენები. ესე იგი ის რომ გითხრათ რომ როდის არ უნდა მიიღონ, არ უნდა მიიღონ ექიმის დანიშნულების გარეშე ეს თასახათაა და ისე ვთქვა თუ აი ამ იციან რომ აქვს ეგ დაავადება და უკვე გამოცდილება აქვთ. Და უშედ გამწავდა. Ხო, გამწავდა, არანაირი პრობლემა არ არის, შეუძლიათ მიიღოთ ეს პრეპარატები, არაფერს არ გააფუჭებს. Აი და უშედ იგივე ტურბოგელის. Ვი ტურბოგელიო? Მე და უფრო უსაფრთხო. Ან გამოჩნდა სიმპტომები, ვიცი რომ აქვს უკმარისობა. Დიახ, დიახ და შეგიძლიათ, მაგრამ ესეც მიიღებაც თუ დაიწყეთ, მიიღება როგორც თქვი თავიდან, უნდა მივიღოთ რაღაც, ნუ არანაკლებ ერთი თვენახევარი, ხო? Და არა ისე ვთქვათ, ერთი კვირა დავლია და დავანებე თავი, ესე ასეა. Ხო, ესეც რეგულარული მოწესრიგებული მიღება. დიახ, თუ დაიწყებთ მიღება სამ პრეპარატის, ჯობია რომ ვივიღოთ. Კითხვა ბზანეთ რა 6 თვეც კი შეიძლება რომ გამოიყენო გადაუდებელი საჭიროების შემთხვევაში. ეს როდესაც არის ტროპიკის დარღვევა, ვთქვათ, როდესაც არის ვენური წყლული და როდესაც ამას კურნალობთ, შეგვიძლია მივიღოთ ხანგძლივად. 6 თვემდე არ არის არანაირი პრობლემა. А, ასე ხანგძლივადაც ინიშნება? კი, შესაძლებელია. 6 თვემდე. Мара ეს თვითნებურად შეიძლება თუ ეს უკვე ექიმის დაფერი შეიძლება გასაკეთებელი არ უნდა მოვიდეს ექიმთან და ექიმთან და მე მინდა რომ ამას ხაზი გავუსვათ განიკურნოს თქვათ წყლული თვითნებურად როდესაც ნუ ეგ ძალიან სერიოზული პათოლოგიაა ძალიან სერიოზული მკურნალობა უნდა თავისი წესები აქვს და მარტო ტურბომიკრონჯინ თან და ნებისმიერი სხვა ვენოტოინკით ისე ბატონო იგორ, აი დაახლოებით რამდენი პროცენტი მიდის პაციენტების ოპერაციამდე ამ პათოლოგიებით? Დაახლოებით, აი თუ გაქვთ სტატისტიკა. Რამდენი პროცენტი მიდის? ხო, აი ამ დაავადების მქონე პაციენტებიდან რამდენი ხდება საოპერაციო მოლოდინი? ეს არის დამოკიდებული, მე ხა ზუსტ პროცენტს ვერ გეტყვით, მაგრამ გეტყვით ერთი რამ. ეს არის რა თქმა უნდა პაციენტზე დამოკიდებული. დამჯერია თუ არა? დამჯერი და რამდენად გვათ მოყვება ექიმის რჩევას, ხო? მე თავიდან ვეთქვი ისიც, რომ ერთადერთი რადიკალური მკურნალობა ვენური დაავადების დღეს ეს არის ქირურგია. დიახ. ყველა თერაპიული მკურნალობა არის დამხმარე. და უნდა ვიხმაროთ თერაპიული მკურნალობა მხოლოდ მაშინ, როდესაც ნუ ან უნდა გადავდოთ ქირურგიული ჩარევა, ან ქირურგიული ჩარევა შეუძლებელია, ან რაღაცა სხვა მიზეზების გამო. Შეგვიძლია ჩვენ თერაპიული მკურნალობით შევაჩეროთ ეს პროცესები, შევაჩეროთ პროგრესირება ამ დაავადების, მაგრამ ვერ განკურნავთ. ამიტომ დღესდღეობით ქირურგიული ჩარევა
რჩებას. Ანუ ეს მაინც ფუფუნების საგანია იმ თვალსაზრისით, რომ შესაძლებელია, რომ ის დაზიანებული ვენის მოშორება ქირურგიული ჩარევით და სულმუდმივად წინდაზე და ასე შემდეგ დამოკიდებული არისო? დაზიანებული ვენის მოცილება არ არის პრობლემა. პრობლემა არის აღვადგინოთ გემოდინამიკა კიდურში. ეს იქნება დაზიანებული ვენის ლიკვიდაციად, გადაკვანძვით, პერფორანტების გადაკვანძვით, თუ ბევრი რაღაცა ქირურგიაში ბევრი ხულისება ან ამ გზით. მაგრამ ნუ ამას რა თქმა უნდა წყვიტავს პროფესიონალი ფლებოლოგი, ექიმი, ქირურგი. ხო, რა ჩარევა, როგორი უნდა ჩატარდეს და რა დროს. მაგრამ ჩვენ თავიდან ვებრძანეთ, ხო, გითხარით, რომ არის C0 სტადიიდან C1, ესე იგი არის დაავადება, ხო, ვენური დაავადება, როდესაც ქირურგიულად არ საჭიროებს კურნალობას, ხო? როდესაც არის, ვთქვათ, ტელიანგიექტაზიები, რეტიკულარული ვენები, მაშინ არის კიდევ ერთი მეთოდი, ვთქვათ, ქირურგიულს ვეძახით, მაგასაც რამდენადაც, ნუ, ითვლება, რომ ქირურგიულია, მაგრამ ქირურგიული მე რომ კითხო არ არის, ეგ არის სკლეროთერაპია. სადაც შეიძლება, ვთქვათ, აი ამ ტელიანგიექტაზიების, რეტიკულარული ვენების მოშორება არა ოპერაციის გზით, არამედ აი ამ სკლეროთერაპიის შეკვავს სპეციალური სკლეროზანტი ვენაში, მერე თავისი მეთოდია იმას და მერე შორდება ეს ვენები და ფეხით ჩვრჩება ჯამთელი. აი ზუსტად სკლეროთერაპიის გზით ისიც ისე ვიმეორებ, არის პრინციპში ქირურგიული მეთოდია, თუმცა არის ძალიან მარტივი და ამბულატორიული, შეიძლება ვარიკოზული ვენების მოშორებაც. ზუსტად ამ მეთოდით, მაგრამ ყველა ვარიკოზული ვენის მოშორება სკლეროთერაპიის გზით არ შეიძლება. ის უნდა განსაზღვროს, რომელი ვენა შეიძლება სკლეროთერაპიით მოშორდეს, მხოლოდ სპეციალისტმა, ექიმმა, ფლებოლოგმა. და მაგ დროსაც, ქირურგიის დროსაც და სკლეროთერაპიის დროს სასურველია, რომ გამოიყენოთ ვენოტონიკები. აი ამ კონალობის დროსაც, რომ აი გვერდითი მოვლენები რაღაცნაირად მოხსნას. ძალიან საინტერესო. ან პოსტოპერაციულად 2-3 თვე შეიძლება დაინიშნოს. ხო, ასაკობრივი ჯგუფით ვარცხობს, სადაც შეიძლება, ნუ ხა ბავშთა ასაკში თავისთავად არა, მაგრამ აი და კიდე სანამ დავამთავრებთ, დედა რა კაი რაღაც გამოხსენე, მე და ნინომ ვიკამათეთ. მე ვამტკიცებ, რომ ქალებში მეტია თქო ეს დაავადება პროცენტით, ხო და მართალი ვარ თუ ვწდები აქაც? კი, მართალი ბრძანდები. მოგიგე ნინო. არა, მე ვთქვი, რომ არც კაცები არ ჩამოგვრჩებით. სადღაც ვარიკოზული ვენები ითვლება, რომ არის 35% ქალბატონებში და მამაკაცებში 20%-მდე. სამაგეროდ ქალებში რა ლამაზი ფერები აქვს? ნუ მაგრამ ტელიანგიექტაზიები ქალებს აქვს თითქმის 70%-მდე, მამაკაცებს ბევრად ნაკლები. ნუ ეს რაზეა დამოკიდებული? ნუ აი ხო ვთქვით ჩვენ ესტროგენებს. ესტროგენებს. და არის თუ არა რაღაცა რასობრივი, რაღაცა ისეთი ენდემური? რასობრივი არის? არ არის. რასობრივი არის ცხოვრების წესზე დამოკიდებული. აი მაგალითად შავკანიან ხალხს, ვინც ცხოვრობს აფრიკაში, დარბის, იბრძვის და ასე შემდეგ, ხო? მაგათ თითქმის ძალიან ცოტა აქვთ და არა აქვთ ვარიკოსი. და იმ შავკანიანებს, ვინც ცხოვრობს ამერიკაში და ამერიკულ წესი ცხოვრობს, აქვთ თითქმის უყველას და მასზე. აი მეორეც არის იქ აფრიკაში მორფინალს არ ამგონია, იმდენი ექიმი ყავდეს და შემოწმებელი რამდენი წელიწადში. ხო, არა, მასაც ვერ იტყვი ახლა. ძალიან კარგი, გავედით ნელ-ნელა ჩვენ ბოლოსკენ. კი, ამას აუცილებლად ვიტყვი. უბრალოდ მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს სტუმარს, პროფესორი, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი იგორ მიქაძე იყო ჩვენი სტუმარი, ანგიოლოგიისა და სისხლძარღვთა ქირურგიის აკადემიური კლინიკის ხელმძღვანელი. ქვედაგიდურების ქრონიკულ დაავადებაზე ვსაუბრობდით, ვენურ დაავადებაზე ვსაუბრობდით. ბევრი ახალი რამ გავიგე, ბევრი რამ მეგონა რომ ვიცოდი და თურმე არ ვცოდნია. სადახარ და არ ვცოდნია, მათ შორის აი იმ ორარაჩეულებრივ პრეპარატზე, ტურბომიკრონჯიზე და ტურბოგელზე. მიკრონჯი ესპანური პრეპარატია, ტურბოგელი გერმანული. კი, ყველაფერი, ფლავონები, როგორ უნდა დაქუცმაცთ ეს რომ მივიღოთ, დაუშვათ გელი რო ანგიოპროტექტორია, ცხენისწავლას რო შეიცავს, ძალიან ბევრი ინფორმაცია მივიღე. დიდი მადლობა ბატონო იგორ თქვენ მობძანებისთვის და შენთვის მაქს სიახლე, ქალბატონო ნინო, კინოში უნდა დაგპატიჟო მე შენ.
ხანა უცილებლად, იმიტომ რომ ეს პანდემია მიდის ჩვენგან, მიდის და ფილმი დაბრუნდა კინოთეატრში, შეხარ ჩემი ბატონი ფეხბურთი დაბრუნდა სტადიონზე, ხალხი დაბრუნდა, გუშინ მოვიგეთ 5-2 გასვლაზე, ერთ-ერთ ყველაზე უხერხულ მეტოქესთან ჩვენი ფეხბურთის ისტორიაში, ბულგარელებთან, ორჯერ 6-2 მოგვიგეს, ერთხელ 4-1 და გუშინ ცოტა შური ვიძიეთ და 5-2 მოუგეთ მაცავე სტადიონზე და რას გატოგეუნები. Წავიდეთ მითუმეტეს რომ 36 წლის შემდეგ ტომ კრუზი ლეგენდარული გამონადგურებლის საჭესთან დიდ ეკრანზე ბრუნდება ქალბატონო ნინო 26 მაისიდან ტოპ განი მავერიკი კინოთეატრებში. აირჩიე დღე და მე დაგპატიჟებ. Შენ მურაბები მომიტანე მე კინოში დაგპატიჟებ. მე გადავხედავ მაშინ სამუშაო გრაფიკს. გადახედე სამუშაო გრაფიკს. კარგით მეგობრებო, მადლობა ბატონ იგორს, მადლობა ნინოს, მადლობა ყველას, ვინც მუშაობდა ჩვენ დღევანდელ გადაცემაზე, ხმის ოპერატორს, რეჟისორს, ქალბატონ თეკლას, რომელიც ჩვენ Facebook უზრუნველყოფას, Facebook-ით უზრუნველყოფს ჩვენს გადაცემას. ჩვენ ზუსტად დასვენება ხო არის შემდეგი ორ შაბათი, კიდე არ დამემართოს მაშინდელი. არა, ჩვენ გემშვიდობებით ზუსტად ერთი კვირა თორ შაბათს რა თქმა უნდა აქტუალური სამედიცინო თემით გადაცემაში გადაცემას გავაცხადეთ და კინოში ხო თუ ჩართავთ 17-17-ზე და მედანინო არ ვიქენით ესე იგი ტომ კრუზის ლეგენდარულ დაბრუნებაზე ვართ კინოთეატრებში აბა დროებით დედინია